გამარჯობა, ჩემო კარგებო, გილოცავთ შობას, მრავალსაისწარი ბედნიერად, წარმატებულად, რა ვიცი, ჯამთველად, მინდა რომ ყველა თქვენი სურვილი ასრულდეს და რა ვიცი, ყველაფერს ისეც გისურვებთ, აი რომ როგორც ჩემს საკუთარ ოჯახის წევრებს ვუსურვებ ყველაფერს საუკეთესოს, თქვენც ასევე, ჩემო კარგებო. მოკლედ ცოტა ხნის წინ გავიღვიძეთ, უცებ თავი დავიბანე და მოუწესრიგდი. ეხლა ბავშვების ოთახი უნდა მივალაგო, თორე არის სრული ქაოსი. ქაოსი არის სრული ყველგან უნდა მივალაგო ეხლა და თან გეჭორავთ მეთქი, სანამ შემდეგ საქმეებს მივხედავ. აი აქაც რიკოზის და ჩიტების გალიებიც უნდა მოუწმინდო დღეს და დღეს ცოტა რიკოს შემცივდა, იმიტომ რომ თოვლიც არის გამოცხადებული და მე მგონი ღამე წვიმაც იყო. გათბობა საუწიე და მაინც ცოტა ჯერ მცივასავით. მოკლედ არაუშავს გავთბები. დღეს მილენას შეკვეთაა რომ პიცა გავუმზადო და რა თქმა უნდა შევუსრულებ თხოვნას. უკვე ცომიც მოვზილე და ეხლა ამ ყველაფერს მივალაგებ. ხასადავდო ესრულა მაზად იდოს ისე თან რომ არ ჩამომივარდეს და თან რომ ხედავდეთ ისე. ეხლა და ერთი წუთი ბოდიშით აგერ მე მგონი ჩარვარ თან მივალაგებ ეხლა თან გეჭორავებით. აქ ისევ ისეთი შუქია, აქაც უნდა გამოუცვალო. სამზარეულოში გამოუცვალე შუქი, ცოტა უფრო ისეთი მაგარი შუქი დავაყენე, აქაც მინდა. უფრო სწორედ ჯერ აქ დავაყენე და მერე ვიფიქრე მეთქი აქ არ მჭირდება მაინც და სამზარეულოში წავიდე. დაიყოდე. აი აქ ვიდეოს ვიღებ, ბუსიჩკა მოდი აქ კიდე ჯიქი მაშინ და ცოტა დავუწე შენ ტელეფონი მაშინ. ხვალ, ჩემო კარგებო, მივდივართ თეატრში და ბავშვებს კი არა, მე უფრო ძალიან მიხარია, მე მგონი. ძალიან მიხარია, ძალიან. დიდი კომპლიმენტი ისევ. საწოლები ხომ უნდა მივალაგო და შენ ის ნაგავი რო გადაყარო არ გინდა? რატო? რატო იმიტომ? არა, ნაგავი ხო არ გჭირდება, რაღაცები შეიძლება გჭირდება, მაგრამ ნაგავი არ გჭირდება. დიდი კო ესენი გადაყარე რა. მოდი. დაიჭრე. დემეს მინდა მეორე. შენ რა გაქვს ნაგავი რამე? მაგ კიდეზე მიდება მიხედა. ეს ნახავ, ეს ყველაფერი შეიძლება რა. ამიტომ ფიხეს. შენ გადააგდი. შენ უნდა გადააგდი. არა, მიდი ნაგავი გადაყარე. მიდი, მე არ მწალია ყველაგე, ხო ხედავ? დღეს კიდევ და კიდევ გილოცავთ დღევანდელ დღეს. იმედია კარგად შეხვდით ბედნიერად. რაც მთავარია ჯამთველად კიდევ და კიდევ 1000 ჯერ ვიტყვი რომ ყველაზე მნიშვნელოვანია ჯამთველობა. ეს ვინდა ხარისინი? იცი რა? რა? აი სიცი ვერ ასამზარეულოში დადგი უბრალოდ მიდიდე. რა დაგეგროვება მეორე? რა? უნდა. მერე? გარეთ ხო? ხა. მე რა გავრეთხო მე და გადავიღო. კომპლექსი. რა თუნდაც რიცხვის გადაღება. ო, აი მაშინ დაგიყენებ რამენაირად ისე. კამილას უყურს ჭურჭლის და რიცხვა და სულ მეუბნება ხოლმე, სულ შეიძლება დაგეხმარები თუ შეიძლება დაგეხმარებიო და ეხლაც აგერ მეუბნება დაგეხმარები ჭურჭლის გარეცხვაშიო. მიდი შენ შენი საწოლი მიალაგე. მე მილენა საწოლს მივალაგე ზემოთ. როგორ აბალაგო? ზემოთ ცოტა მეშინია რომ აძრეთ. არ მინდა რომ ვერალაგე. ჩამოვარდეთ იქიდან. ვერალაგებ? მაშინ მე დავალაგებ და შენ ის ვიდეო გადამიღე, შეძლებ? კი. აი ესე დაიკავე. მოიცა? ეხლა მივალაგე აკაურობას. აი ცოტა ესეთი პროცედურა ხოლმე აქ. არა მეორეა. Hello. Hello. Privatski. Privatski pistoletski. Камила.
ჩემი ოპერატორია დღეს. ხო? ხო, ოპერატორი ხარ. და მეხმარე. ხარ მილენა მეხმარე და ხარ კამილა მეხმარება ეს. დღეს მშვენიერი დღე, ამიტომ ყველა ვართ კარგ ხასიათზე, ხო? ხო. და უნდა გამოვაცხოთ პიცა. სხვათა შორის პიცას დღეს ვაკეთებ. ანუ კალბასით, პომიდორით, ბულგარულით და სოკოთ. ამიტომ მე მგონი ძალიან გემრიელი მეკოს. და წავუსმევ მაიონეზის და კეჩუპის ნაზავს ზეთ, ცამს. ცომი მე თვითონ გავაკეთე, უკვე აგერ თითქმის მზად არის, სადღაც ერთ 40 წუთში დავიწყებ და ყველაფერი ძალიან მე მგონი კარგად გამოგვივა. ჰა. და მილენა გიხოცები დედიკო შენ აქეთკენ გადმოჭექი და ის მივალაგო. და მე რე უნდა დავაგემო. თუ კიდე ზემოთაც ველი მიდი. დედა ვიღალი ერთ დავიჭერო ხელებით. დასტოპე. კამილამ გადამიღო, დაიღალა, არავშავს, მე გავაგრძელებ ახლა და თან მივხედავ მე რე კიდე დანარჩენ ამბებსაც თორე. კარგად მელი შეიძლება შეიძლება. ესე დაგიტუთო. და უთვებული არ არის შეშეც. დე, ვიდი წინდები მიალაგე კარგი? მოკოჩილო ყეზე რა მოკოჩი. დედიკო როგორ გიყვარს აბა? დედიკო როგორ გიყვარს? დედიკო როგორ გიყვარს? როგორც? როგორც ცული და გული. ხმამაღლა. როგორც ცული და გული. როგორც ცული და გული? ხა. შენ ხარ ჩემი ცული და გული, პირდაპირ შენ. არა, ოღონდ ნახევარი, მეორე ნახევარი მილება. ასე რომ, ასე რომ, ასე რომ. იმ დღეს რა მითხარი? არი დარდო დედა, რო გავიზდებიო. და ესეთი საყვარელი აღარ ვიქნებიო, ყოველთვის მოგიყვან ჩემს ბავშვებსო და ჩემნაირები იქნებიან და მაგათ მოეფერეო. ხო ესე იყო? ხო. მაგათ მოეფერო, არი დარდო, იმასეო რომ გავიზდებიო, დედაო. ა? ხო. და ჩემნაირი იქნებიან და გაგახსენდება ჩემი ბავშვობაო, ეს მომძურა. წამარი ხათებსაც გავიშრო. აი. სამწუხაროდ ეზოშიც ვერ გავდივართ, იმიტომ რომ რაღაცნაირია მინდია. რაც როგორც დაიწყე, ისე გაგრძელე. მე რა ვიცი, როგორ დაიწყე. ქართულად დავ. ну, ესე იგი ქართულად უნდა გააგრძელო თქო. რა ვიცი, ესე მგონია მე. თუ გინდა რუსულად ასწავლება უშებს, რა ვიცი, როგორც გინდა. ხარია, უნდა გასწავლოთ რუსული და უშვათ. ერთი სიტყვა თქვი ქართულად, მე გადათარგმნე რუსულად. დღეს რამდენი ვიდეო გადაიღე? დღეს? დღეს ეს პირველი ეჯერ გოგომაცალ, ეხა დაიწყო დღე. მე უკვე გადავიღე პირველი. როდის მოსწარე? აი მეგობრებო, მილი კამილამ გადაიღო. გადავიღე უკვე სამი. კამილამ გადაიღო ვიდეო. 4 ვიდეო გადავიღე დღეს. და ვისაც კამილას არხი გამოწერილი არ აქვს? 4, იმიტომ გადავიღე რო პატარები. გამოიწერეთ. აბა ეხლა. მე მაგ ჯადოსნურ დიდი ჯოხი. საიდან გაქვს ჯოხი გოგოშე? ერთხელ ჩვენ მეგობრიდან მოვიტანეთ. აა, მამიკომ რომ მოიტანა? ხო. და გავიწუნდა. იმედია. და გავიწუნდა. დროებით მეც მილაგდა ეს ოთახი. ხო, დედა. მოდი, ნუყვირი, მოდი, ნუყვირი ხარ გოგო? დედა. აი ჩემი ცომი. მე უკვე გავაკეთე. უკვე. უკვე, უკვე. თითქმის მზა კონსისტენციაზეა. პატარა და. ხო, ხო, ცოტა გადამჭა დასალაგებელი, ახლა თმებსაც მოვაწესრიგებ და გავაკეთებ პიცას. ცოტა და მორჩები. პიცა იქნება სოკოთი, აი სოკო დასაცურად დავდე აქ. კონსერვირებული სოკო მაქვს. არ ვიცი დედა ვიღაცა რაღაცა საკეთებს ალბათ. ქმიდევს. შალათი, ყველი და ყველი და პურე, ალბათ
შობასი. Salam asrobor. კიდევ დაგჭირდება პომიდორი და ბულგარული. აი და თან მარტო. დადე პომიდორი აგერ? ეს სადებს აქ? დადე პომიდორი რა? შიგ ჩავასხი კომპოტი გუშინ აღარ მყოფნიდა ადგილი. წაიღესეთ დადე. ამე. ბულგარული. კიდევ დაგჭირდება მაიონეზი. ამე. და კიდევ დაგჭირდება კეჩუპი. ამა. დადგიეთ მან. აი, ჩემი გოგო როგორ მეხმარება. ზემოთ დადგი, ზემოთ, ზემოთ. ოჩა. თუ ცოტა ხელში დაწყებთ, ხო და გავაკეთებთ, ხო დედი? დიან დაგჭირდება ეს. მაიონეზი და კეჩუპი ერთად უნდა შევურიოთ, რამაში ჩავასხათ. აა, მე უნდა დავჭერ ბოსტნეული. თლიანი მაიონეზი უნდა დავასხათ. არა, თლიანია. მერე ბოსტნეული უნდა დავჭრათ და გამომივა ალბათ ორი აი ესეთი ჟარო და ორი მე ჩავასხავ მაიონეზს და მალე გავაკეთებთ წავედი ახლა უნდა მეგი გავიშო კამილა დადგი ჯერდე დადგი ოთახში ვარდე ახლა თმები უნდა გავიშრო ჩიკი ჩიკი ეს ქიში ჩიკი ის გავიშროთ ახლა და უნდა დავისწორო